გამარჯობათ. მე ვარ არჩილ ქიხოძე და ამ პროექტში მე წარმოადგენ ვიცავ და გულშემატკივრობ ჩემს აღორებ წიგს. რობერტ ლუის სტივენსონის განძის კუნძულს, წიგს რომელიც მე წავიკითხე ბავშვობაში, შევიყვარე და დღემდე ძალიან მიყვარს და შთაბეჭდილებები ამ წიგნისგან მიღებული ოდნავაც არ გახუნებულა. მინდა რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა, განსაკუთრებით ყმაწვილებმა წაიკითხონ ეს შესანიშნავი წიგნი. რობერტ ლუის სტივენსონი, განძის კუნძული. მიეციხმა, თუ გინდა შენი წიგნი იყოს პირველზე.